სახელმწიფო უსაფრთხოება და ადამინის უფლებათა დაცვა საკითხებზე გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბის წევრებმა დისკუსია მოაწყვეს. კლუბის წევრების შეფასებით საქართველოში დემოკრატიის თვალსაზრისით ხარვეზები არსებობს. მამუკა არეშიძემ შეხვედრაზე რუსეთში მიმდინარე სამხედრო სწვალება კავკაზ 2012-ზე ცისაუბრა. სერიოზული საფრთხე არის. ამაში ჩადებული, მაგრამ ეს ბევრად არის დამოკიდებული გეოპოლიტიკურ რეალობაზე, ყარაბახის კონფლიქტის სავარაუდო განახლებაზე და განსაკუთრებით ირანის კრიზისზე. თუ ეს ყველაფერმა აი ამ ორმა ფაქტორმა მშვიდად ჩაიარა და საქართველოს ხელისუფლების ფსევდოაქტიურობა კიდე არ გამოჩნდა, მაშინ არაფერი არ მოხდება. განხილული იყო საკითხები რეგიონალური პოლიტიკის, რეგიონში მიმდინარე პროცესებით საუკეთესო მაგალითი იმისა, თუ რა ტიპის საფრთხეები შეიძლება ჰქონდეს ცალკე აღებულ ჩვენს ქვეყანას.